მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტრადიციულად ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ცხოვრობს კონკრეტული ადამიანი, უთქვენოთ, რას ნანობს და რატომ არის მოწყენილი. თუ არის მოწყენილი, საერთოდ აბა ვნახოთ. შევხედოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ოშო ძენ ტარო. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო, რომელიც ვიცი რომ ყველას ყვარს. მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა რას განიცდის? მენტალური მდგომარეობა, მისი სევდა ფიქრები და ასე შემდეგ. დაშით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია აი ახლა. ნახეთ. როგორ ცხოვრობს ადამიანი, როგორ არის დღეს, საერთოდ როგორ არის დღეს, უთქვენოთ, რას ნანობს და რატომ არის მოწყენილი და თუ არის მოწყენილი. როგორ ხედავს მის განწყობას, ეხლანდელ განწყობას, ნახოთ, აბა შევხედოთ. თავიდან პირველად შევეკითხოთ ახლა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, თქვენს კავშირებს, რა გაკავშირებდათ ერთმანეთთან? მოდით აბა ვნახოთ, რა იყო ეს ფიზიკური ურთიერთობა, იყო სულიერი ურთიერთობა მენტალურ დონეზე, თუ როგორ იყო კარმული ურთიერთობა, იყო თუ რა იყო ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, შევხედოთ. ეს ადამიანი იყო თქვენი გამოცდა, თქვენი ნებისყოფის, თქვენი ნების, თქვენი გრძნობების გამოცდა. ვერ გაიგეთ ხო რაც ვთქვი? ეს იყო სამყაროდან თქვენი გამოცდა, სამყარომ გამოგიგზავნათ ეს ადამიანი თქვენ იმისათვის, რომ რაღაცას მიხვდეთ. და აი ზუსტად ვთქვი, რაღაცას მიხვდეთ და ამოვიდა კიდევაც კარტი დაფიქრება. ადამიანის დაფიქრება თქვენი ამ შემთხვევაში და უფიქრდებით, ესე იგი, რა იყო ეს? ან საერთოდ ეხლაც რა არის ეს, რა ურთიერთობაა? იმიტომ რომ ბოლო არ უჩანს ბოლო. თქვენ რაღაცა ბედნიერების მოლოდინში ხართ თითქოს ამ ურთიერთობიდან. ნახოთ აბა, რამდენად ბედნიერების მომტანი იყო ეს ადამიანი, ან ბედნიერების მომტანია ვთქვათ მომავალშიც. ნახოთ, რამდენად შემოიტანა ბედნიერება ამ პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში. რამდენად ორი კარტი ამოვიდა. ამ ადამიანს შემოუტანია დიდი ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში. ეს არის ძალიან საინტერესო ურთიერთობა, მინდა გითხრათ. ორი განსხვავებული ენერგია, წყლისა და ცეცხლის. ან და კიდევ წყალი, ჰაერი, ცეცხლი, ნუ რაღაცა ესეთი ენერგიების შერწყმა, მინდა იანი ენერგიების შერწყმა. ცეცხლი, წყალი აქრობს ცეცხლს, ცეცხლი აშრობს წყალს და აი ესეთი სიტუაცია. მაგრამ ამავე დროს ძალიან იზიდავენ ერთმანეთს. თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში, აი ეს ჩანს. ეს არის გადაჭარბებული, უკვე საზღვარს გადასული ბედნიერება და საზღვარს გადასული ვნებები. სამყაროს კი არ უყვარს ესეთი რამე, სამყაროს უყვარს გაწონა, სწორებულობა, ოქროს შუალედი. თქვენ ეთყობა ეს სიბრძნე და გავიწყდათ და გადააჭარბეთ. ნახოთ აბა, ამ ურთიერთობაში თქვენი გრძნობები, თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ? ამოვარდა ერთი არგანი. ისევ და ისევ თქვენ ამოქვედით ბედნიერი თავდავიწყებაში. თავი მიგაშდათ ბედნიერი, წარმატებული, შეიძლება ითქვას, აი
ქუჩაში რომ დადიოდით, ალბათ გულში ფიქრობდით, რომ თქვენაირი ბედნიერი სხვა ქალი არ დაიარება ქვეყანაზე, ხო? შეყვარებული, საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელი თქვენზე შეყვარებული, თქვენც მასზე შეყვარებული, იდეალური წყვილი და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ როცა იდეალურზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ იქვე არის დამალული ეშმაკი, ასე ვთქვათ, უარყოფითი ენერგიები, ხო? რომელიც ყოველთვის ეცდება, რომ გააფუჭოს, აი, რაღაცა სიკეთე, დიდი სიკეთე, ყოველთვის ეცდება. ამ დროს ადამიანი უნდა იყოს ფრთხილად, ყურადღებით, გაწონასწორებული თავის ემოციებში. ნახოთ, აბა წყალქვეშა დინებები, როგორ ხედავს წყალქვეშა დინებებს ამ ურთიერთობაში, შევხედოთ. წყალქვეშა დინებები, კი ბატონო. ურთიერთობა იყო სტაბილური, ურთიერთობა იყო ჰარმონიული, მაგრამ როგორც ყოველთვის ჰარმონიულ და ისეთ გაწონასწორებულ სიტუაციას ყოველთვის მოყვება რყევები, ან ზევით, ან ქვევით და უფრო ქვევით. სტაბილურად კარგ მდგომარეობას ყოველთვის მოყვება კრიზისი. აი აქ ჩანს თქვენი სულიერი კრიზისი, რაღაც განცდებში ხართ და თქვენ თავს ეკითხებით, რა იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო? რა მოხდებოდა, რომ ისე ყოფილიყო? რა იქნებოდა, რომ ამ ადამიანს ესე ეფიქრა? და ასე შემდეგ, რა მოხდებოდა და რა იქნებოდა, რა იქნებოდა და რა მოხდებოდა. მაგრამ არ მოხდა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ და არ შედგა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ. სამწუხაროდ, სამწუხაროდ. ნახოთ, ეს ადამიანი ეხლა თქვენ ცხოვრებაში როგორ ხედავს ამ ადამიანს ეხლა თქვენ ცხოვრებაში. ეს ადამიანი რჩება თქვენ ცხოვრებაში როგორც აი რაღაცა სინათლე, როგორც გამონათება, დიდი გამონათება, დიდი ბედნიერება, დიდი ბედნიერი ვარსკვლავი. თუნდაც ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ხო? აი ეს მონაკვეთი, აი ეს მონაკვეთი, რაც თქვენ გაიარეთ მასთან ერთად, ეს იქნება ბედნიერი მოგონება თქვენთვის. ყოველთვის გაგეღიმებათ, ყოველთვის გაგინათდებათ სახე და გული აი ამ პერიოდის გახსენებაზე. ეს იყო მატერიალური, ეს იყო მატერიალური და აი როგორ გითხრათ, ხორციელი სიამოვნება, მატერიალური კეთილდღეობა, ყოველმხრივ მიწიერი სიამოვნებები, გესმით? ეს პერიოდი, მიწიერი სიამოვნებების პერიოდი. ესე იგი, რა ხდება, ნახეთ, სამყარომ თქვენ მოგცათ აი ესეთი მიწიერი სიამენი, ასე ვთქვათ, რისთვის? რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ ჩაგებარებინათ გამოცდა? ხო შეიძლებოდა, რომ აი ამ გამოცდას თქვენი სული გაეფუჭებინა, ხო? შეიძლებოდა, რა თქმა უნდა. აი ასეთ მიწიერ სიამეებს ადამიანები ძალიან ცუდად აბარებენ, აი ასეთ გამოცდებს ძალიან ცუდად. უმრავლეს შემთხვევაში იჭრებიან, ასე ვთქვათ, და დაბალქულებს ღებულობენ. თუ ადამიანს აქვს სულიერი განვითარება მაღალ დონეზე, მაშინ ის არ შეცდება. არ შეცდება და აი ასეთ სიტუაციაში ის დაიკავებს ოქროს შუალეთს, გაწონა სწორდება, არაუვარდება თავში, მიიღებს ზომიერად ამ ყველაფერს და ეცდება, რომ შეინარჩუნოს. მაგრამ თქვენ, როგორც ეტყობა, კონტროლი დაკარგეთ, თავით გადაეშვით აი ამ სიამეში, სიამოვნებაში თავით გადაეშვით და არც გიფიქრიათ იმაზე, რომ როგორ მოტრიალდებოდა ეს სიტუაცია და გეგონათ ალბათ, რომ ყოველთვის ესე იქნება. არა და ყოველთვის ბედნიერი არავინ არ არის. უბრალოდ შეგვიძლია ჩვენ, რომ გავახანგრძლივოთ ეს ბედნიერება. აი ეს შეგვიძლია, მაგრამ სულ ბედნიერი ადამიანი არ არსებობს, არ ხდება მასე. შეიძლება მდიდარი ადამიანია, მაგალითად, მოგვეჩვენოს, რომ აი ძალიან მდიდარი, ძალიან კარგი და დალხენილი ცხოვრება აქვს, მაგრამ აბა მის გულში ჩაიხედეთ. შეიძლება იმას სულაც გარეთ არ გამოაქვს ეს თავისი დარდი და თავისი საფიქრალი. დიდრებიც ტირიან,
ეს გახსოვდეთ. Და დიდრებს კიდე უფრო დიდი პრობლემები აქვთ. ვინაიდან იქ უკვე სული იხრწნება. სადაც მატერიალურ კეთილდღეობა, რაც უფრო დიდი მატერიალურ კეთილდღეობა, იქ იხრწნება სული. ძალიან დიდი სიბრძნე სჭირდება ადამიანს, რომ ამ დროს სული გადაირჩინოს და წონასწორობა შეინარჩუნოს. ძალიან დიდი სიბრძნე სჭირდება. ამით იშვიათია ასეთი ადამიანები. მოდი ვნახოთ ახლა, რას ფიქრობს, მოდით ახლა მივიდეთ ძირითად თემამდე. როგორ ცხოვრობს ადამიანი, უთქვენოთ. როგორ ცხოვრობს? როგორ ჩანს ეს ადამიანი და თქვენ დღეს ხართ დაშორებულები? ნახოთ ამ დაშორებას როგორ ხედავს ტარო. მუდმივია ეს დაშორება და სამუდამოა დაშორება თუ დროებითი? როგორ ხედავს ამ დაშორებას? სამუდამოა თუ დროებითი? როგორ ხედავს დაშორება თქვენ შორის? როგორ ხედავს ამ თქვენ ეს დაშორება და განახებთ რაღაც ახალს? თქვენს ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. ადრე შეიძლება ითქვას, რომ გეძინათ, აი თვლემდით, ძილღვიძილში იყავით, მაგრამ ეხლა ყველაფერს ნათლად ხედავთ, იცით? უკვე დადგა თქვენ ცხოვრებაში დრო, როცა უნდა გამოიღვიძოთ და ყველაფერი უნდა დაინახოთ ნათლად. ვინ რა იყო თქვენთვის, რა სიტუაცია მოხდა, ამ სიტუაციას რისი მოტანა შეეძლო თქვენთვის და ასე შემდეგ. ეხლა თქვენ ვერავინ აღარ მოგატყუებთ და არც მოტყუდებით. ნახოთ, აბა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა ძალიან ისეთი ენერგეტიკა ამოვიდა. პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. აი ამ პიროვნებიდან თქვენ დიდ ენერგიას იღებდით. დიდ ენერგიას ივსებოდით, შეიძლება ითქვას, იმ ენერგიით, რასაც ეს ადამიანი თქვენ აი ესე მენტალურად გაწვდიდათ. ენერგოინფორმაციული ველი, ანუ რომელშიც იმყოფებოდით თქვენ ორივე. კარმული ძაფები, ასე ვთქვათ. ეს არის კარმული ურთიერთობა. რაღაცა დაგანახათ ამ ურთიერთობამ, რაღაცა გასწავლათ. პიროვნება, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ალალი, ძალიან სუფთასულის ადამიანი, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა მანკიერი თვისება ჰქონდა მას. შეიძლება ის იყო მოსაწევი ან ალკოჰოლიკი ან რაღაც ასეთი, მაგრამ აი ამ მანკიერი თვისების გარეშე ადამიანი ოქრო, შეიძლება ითქვას, ადამიანი ოქრო, რომელსაც სამყარო განსაკუთრებით უფრთხილდება. მაგრამ რა ვუყოთ მის მანკიერ თვისებებს, შეიძლება ასე თავი დაიღუპოს. ვნახოთ ახლა, რას განიცდის უთქვენოთ. რას განიცდის უთქვენოთ, ნახეთ, წარსულზე ჩაბღაუჭება. უთქვენოთ განიცდის იმას, რომ არ უნდა საერთოდ მომავალი, არ უნდა ნაბიჯების გადადგმა, უნდა წარსულში ჩარჩენა, უნდა თქვენზე ფიქრებში ჩარჩენა და თქვენზე ფიქრი უნდა ამ ადამიანს. მაგრამ იქნებ ვინმე მუთხრას და უკარნახოს, რომ მას აქვს შანსი ძალიან კარგი, რომ გადადგას ნაბიჯები წინ, გამოვიდეს ამ წარსულიდან, რომელიც მის გონებას აი ასე ერთგვარი ქვაკუთხედია, გესმით, რაღაც აი ამ ქვაკუთხედშია მოქცეული მისი გონება და მხოლოდ წარსულის მოგონებები და არანაირი მომავლის გეგმები. როგორ შეგიძლიათ თქვენ ამ ადამიანის გამოღვიძება? ნახოთ, შანსები თქვენი ამ ადამიანის გამოღვიძების. შანსები თქვენ რა გიჭირთ? თქვენ ხართ დაბრძენებული თქვენს ადგილას და თითქოს გართობთ ეს სიტუაცია, სასიამოვნოდ გართობთ. კარგად გახსენდებათ ის პერიოდი. თუმცა იყო, რა თქმა უნდა, ჩავარდნებიც იყო, მაგრამ ძირითადად თქვენი ეს პერიოდი, თქვენი ცხოვრების ეს პერიოდი გახსენდებათ ბედნიერად. თქვენ ბედნიერი იყავით იმ პერიოდში. და ახლა შევიკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. ხო, არა, აქ შეკითხვა გვაქვს ჩვენ, ისე იგი, რას ნანობს და რატომ არის მოწყენილი? ნახოთ, რას ნანობს ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს ტარო მის სულიერ მდგომარეობას? მის სულიერ მდგომარეობას როგორ ხედავს ტარო?
რას ნანობს ეს ადამიანი, ვნახოთ. მისი სულის ტრანსფორმაცია. მისი სულის ტრანსფორმაცია დაიწყო, შეიძლება ითქვას, აი თქვენს ურთიერთობის დროს. რაღაცა მოხდა, რაღაცა გადაჭარბება მოხდა, იცი, ზედოზირება მოხდა რაღაცის. შეიძლება სიყვარულის ურთიერთობის კბობის, აი რაღაცის ზედოზირება მოხდა. ადამიანს, რომელსაც ეძინა, გამოაფხიზლა აი ამ რაღაცა ზედოზირებამ, რაღაც დიდი ენერგეტიკის ზედოზირებამ გამოაღვიძა და გამოაფხიზლა. რამაც შესაბამისად ეს ადამიანი შეაჯანჯღარა იმ დიდმა განსაცდელმა და უკარნახა, რომ შენ, ჰეი, მიხედე რა თავს, უფრო გონივრულად გადადგინა ბიჭები. აი ამ განსაცდელმა სწორედ აი ეს უთხრა ამ პიროვნებას. აი ამას ნანობს ეს პიროვნება. ამას ნანობს. კონკრეტულად ტაროში ესე არ ჩანს სიტუაცია. ნანობს პიროვნება რაღაც თავის საქციელს. მოახდინა მან ტრანსფორმაცია, თუმცა მტკივნეული და ჯერ კიდევ ვერ გამოსულა ამ ტრანსფორმაციიდან. და მისი მოწყენის მიზეზიც ეს არის. მოდი თქვენ, აბა როგორ გხედავთ, აი ამ პიროვნების ტრანსფორმაციის ფონზე და თქვენ როგორ გხედავთ? თქვენ აქ ჩანს, შეიძლება ითქვას, აი ესეთი არკანი გაგება. ეს არის ჰაერის პაჟი. თქვენ სრულიად უგებთ მას ამ სიტუაციაში და იმედი გაქვთ, რომ ერთად ოდესმე იფრენთ, ისევ იქნებით ერთად და გაერევით სხვა ნორმალურ ბედნიერ ადამიანთა რიგში გაერევით. რაღაც აი ესეთი, აქ ჩანს ესეთი მტრედი, რომელიც დამწყდეულია და ის ვერ ხედავს, რომ ფაქტიურად ის მას გონია, რომ დამწყდეულია, მაგრამ სინამდვილეში აქვს შანსი, რომ გაფრინდეს, გაშალოს ფრთები და გაფრინდეს. გესმით? მაგრამ დათრგუნულია და ისე ვერ ბედავს, არ არის მზად თითქოს. არ არის მზად. ეს პიროვნება დღეს არ არის მზად, რომ ისე ფრთები გაშალოს და ასე ვთქვათ, გაერიოს ნორმალურ ცხოვრებაში. ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების მომავალს. ცისარტყელას ექვსიანი ამოვიდა, ფიზიკური გარდაქმნა ხდება ამ პიროვნების, ფიზიკური სულიერი გარდაქმნა. და ოთხიანი თანამონაწილეობა. სამყარო გვერდში უდგას ამ პიროვნებას. ძალიან კარგი იქნება, თუ გვერდით დაუდგებით. თუ ფიზიკურად არა, რაღაც აი ესე დისტანციურად მაინც რომ ქონდეთ საუბრები ამ პიროვნებას, მთლიანად ნუგათიშავთ ურთიერთობას მასთან. მას სჭირდებით თქვენ ძალიან. კარგით, მოვიდა აზრი, მას სჭირდებით და აბა ვნახოთ, რამდენად ხედავს ამას ტარო. რამდენად სჭირდებით მას, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. რამდენად სჭირდებით მას. ამოვიდა მისთვის ესეთი კარმული არკანი, გაფრთხილება. გაფრთხილება თუ ჭკვიანად არ იქნება, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა გარდაცვლილ ადამიანთა სულებისგან. გაფრთხილება, რომლებიც აკვირდებიან ამ პიროვნებას, თუ ჭკვიანად არ იქნება, შეიძლება მათ რიცხვს გაერიოს. ამიტომ მიაწვდინეთ ხმარამე რაღაცნაირად, იმას კი ნუ ეტყვით, რომ ტაროში ამოვიდა ეს ინფორმაცია. უბრალოდ ვისაც გენიშნათ ახლა ეს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, რაღაცნაირად უთხარიდან სიზმარი ვნახე, ან რაღაცა ვნახე, ან რაღაცა ინტუიციურად, აი ესე რომ უთხრათ ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ ფრთხილად იყავი. ნახოთ აბა რამდენად სურს ტაროს, რომ გადარჩეს ეს ადამიანი, რამდენად ძვირფასია ეს ადამიანი სამყაროსთვის. სამყაროს რამდენად სურს, რომ ეს ადამიანი გადარჩეს. კი ბატონო, ნახეთ, გადმოდის მასზე მადლი, გადმოდის ენერგია და აძლევს შანსებს, რომ განაგრძოს ცხოვრება. ენერგიას აძლევს, ენერგიით კვებავს. ეს პიროვნება არ არის განწირული. სამყაროს უყვარს ის, საკმაოდ უყვარს.
და ნახოთ მისი მომავალი, მაგალითად 1 წლის მანძილზე როგორ ხედავს წარო ამ პიროვნებას, აი ესე ოჯახად და თქვენს გვერდით თუნდაც ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნა. შენელებულია რა თქმა უნდა სიტუაცია და ეს თქვენ ციცით, რომ შენელებულია, იმიტომ რომ აქ საჭიროა ამ პიროვნების ტრანსფორმაცია, რომელიც ჯერ არ დამთავრებულა. და თვითონაც მონდომებულია და თქვენი შეხვედრა აუცილებლად მოხდება. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით. ორი ელემენტი, ორი განსხვავებული ენერგია. დედამიწის ენერგია, ეს არის ცეცხლი და წყალი ან ჰაერი. გესმით? ორი განსხვავებული ენერგია. ეს ხართ თქვენ. თქვენ არ ვიცი, რომელი ხართ, ცეცხლი ხართ თუ წყალი. რომელიც უფრო ემოციურია, ის იქნება წყალი თქვენ შორის. ხო, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა ჩანს აქ. მაგრამ ეს მეორდება, შეიძლება ითქვას, რაღაც მეორე წრეზე მოგიწევთ გავლა და ეს წრე არ უნდა იყოს ისეთი, როგორც თქვენ ადრე გაიარეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მიიღებთ იგივე შედეგს. უნდა შეცვალოთ. მიმართვა კი არა და მიდგომები შეცვალეთ ამ პიროვნებასთან. იმიტომ რომ ეს პიროვნება უკვე არის შეიძლება ითქვას გარკვეულწილად გამოღვიძებული და მიმხვდარი. მიხვდა უკვე ის თავის შეცდომებს, აცნობიერებს რაღაცებს. და ეს აღარ არის ის პიროვნება, კი როგორ არის, ის არის, მაგრამ უკვე დაბრძენებულია მეტნაკლებად. და მასთან ისეთი ენით ვეღარ უნდა ილაპარაკოთ, როგორც ადრე საუბრობდით, გესმით? აი ცოტა ისეთი სხვანაირად, უფრო მენტალურად განვითარებული პიროვნება გიბრუნდებათ თქვენ. ეს ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გაგვიგრძელდა საუბარი, მაგრამ საინტერესო იყო. ვიღაცაზე ხლა რეზონირდებოდა ეს სიტუაცია, ვიღაცაზე არა, ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, რომელიც უფრო ბევრად ზუსტია, პირადად თქვენზე გაიშლება ტარო, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენც ჩაერთვებით, მეც ჩავერთვები, ორივე ვისაუბრებთ, ორივე ვიმსჯელებთ. ეს იქნება ურთიერთ თანამშრომლობა ტაროსთან ერთად. თქვენ გეწოდინებათ ინფორმაცია იმ კონკრეტულ შეკითხვებზე, რომელიც გაინტერესებთ. ასე მუშაობს პერსონალურად ტარო და ასე ვმუშაობ მე ტაროსთან ერთად. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, მათთვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და თქვენსავე შეკითხვებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ნუ რა ვიცი, ყველაფერი კარგი, როგორც აი თქვენს გულს გაეხარდება, აი ისე ყოფილიყავით. მომავალ შეხვედრამდე.